მთელი დღე მე და ქრისტი ვკამათობთ, რომელი ბუსკვერცხი ჯობია, ბიჭის ბუსკვერცხი თუ გოგოს ბუსკვერცხი და დღეს ამ ყველაფერს გავიგებთ, ვინ უფრო მაგრები ვართ, გოგოები თუ ბიჭები. ყველა გოგომ დაალაიქეთ ვიდეო და ყველა ბიჭმა დაწერეთ კომენტარი და ვნახოთ ვინ უფრო მეტნი ვართ და ვინ უფრო მაგრები ვართ, ვინ გავიმარჯვებთ, რაოდენობით ვინ მეტი ვინ მეტი ვიქნებით და ვინ გავიმარჯვებთ, ვნახოთ. მანამდე კი ავირჩიოთ ეხა აქედან ერთ-ერთი ბუსკვერცხი და გავხსნათ. აჰა, ამას ავიღებ. მე აი ამას ავიღებ. და ვისაც მაგარი სათამაშო ექნება. ის არის გამარჯვებული? ის არის გამარჯვებული, რა თქმა უნდა. შანსი არა. ვაიმე! წააგე. რატო, რატო? ეს რო გავხსნა, უბრალოდ ეგრევე ვიტყვი რომ წააგე. ამას შეხედეთ ღმერთო ჩემო. ამას უყურეთ რა სილამაზეა! ტანსაცმელი ეხდება. და ეხლა დაიცა, ეხლა შენი ანახე, დაიცა, ეხლა შენი ანახე. კიდე ერთი გავხსნათ მოდი. გავხსნათ, რომ ბოლომდე დაგიმტკიცო ქრისტი, რომ ჩვენ უფრო მაგრები ვართ. ერთი. აი ეხლა შენც ვერ იტყვი, ვერა. წააგე. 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 შენ წააგე. <laughs> აი დაწერეთ კომენტარებში, გოგოების ჯობია თუ ბიჭების. ტომი ჯერი არ ჯობია ქრისტი ამ არა, არ მომწონს. აი არ მომწონს და მორჩა. ბიჭების უკეთესია. ჩემი უფრო დიდია, ჩემი უფრო ლამაზია, ჩემი უფრო ფერადია და ჩემს ყურები აქვს და მოკლედ რა გაჯობა. კარგი, სიმართლე რო გითხრა, მეც შენი უფრო მომწონს. გავხსნათ მესამე ბუსკვერცხი. ერთივრი წავიდა. არის წააგე. არ ითვლება. იგივე მომივიდა მე და მაგიტო არ ითვლება. ამას უყურეთ რა სილამაზეა, ამას რამ უნდა აჯობოს უბრალოდ. აი ამან უნდა აჯობოს. შეხედეთ როგორი საყვარელი ლამაზია.